მოლაპარაკების მორიგი რაუნდი ჟენევაში, რა საკითხებზე მსჯელობენ შეხვედრაზე. ევროპარლამენტის წევრებმა თავმჯდომარის არჩევა ვერ შეძლეს პირველ რაუნდში ხმების საჭირო რაოდენობა კანდიდატებმა ვერ დააგროვეს. დარეჯან დედოფლის სასახლის სარეაბილიტაციო-სარესტავრაციო სამუშაოები დაიწყო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. უკვე 3 საათია ჟენევაში დისკუსიის 52-მერვე რაუნდი მიმდინარეობს. განსახილველ საკითხთა ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელი და მწვავეა, მათ შორის საოკუპაციო რეჟიმის მიერ ენგურის ხიდის ჩაკეტვა, ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოქალაქეთა გატაცებები და გაურკვეველ ვითარებაში მკვლელობის შემთხვევები და რუსეთის მიერ საქართველოსთვის დაწესებული შეზღუდვები. ქართული დელეგაციის წარმომადგენლების განცხადებით, შექმნილი ვითარების ფონზე შედარებით რთული რაუნდი იქნება. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას. უკვე 3 საათზე მეტია დახურულ კარს მიღმა მხარეები დისკუსიის რეჟიმში იმყოფებიან თანათავმჯდომარეებთან ერთად. ძირითადი ფუნდამენტური საკითხები, ყველა ის მწვავე გამოწვევა თუ პრობლემა, რომელიც დგას ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ტრადიციულად განიხილება ორი სხვადასხვა ჯგუფის ფორმატში, ეს არის უსაფრთხოების თემებზე და ჰუმანიტარულ თემებზე მომუშავე ჯგუფები, თუმცა ბუნებრივი არის ძირითადი მოცემულობები არც 52-მერვე რაუნდისთვის იცვლება. არ იცვლება ბუნებრივია ის, რომ რუსეთი კვლავინდებურად რჩება ოკუპანტ სახელმწიფოდ, რომელიც ფლობს კონტროლს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და არ იცვლება ამასთან ერთად არც ის, რომ სწორედ ის არის მთავარი მოპასუხე და მგებელი ყველა იმ პრობლემასა თუ გამოწვევაზე, რომელსაც აქვს ადგილი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ტრადიციულად 52-მერვე რაუნდზეც უკვე მერამდენად ქართული მხარე ითხოვს 6 პუნქტიანი გეგმით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას რუსეთის ფედერაციისგან და უკვე ამჯერადაც ტრადიციულად რუსეთის ფედერაცია ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის მაგალითად დევნილების დაბრუნება, ინარჩუნებს დუმილს. საკმაოდ ფართო და ვრცელი არის დღის წესრიგში შესული საკითხების ჩამონათვალი, განსაკუთრებული აქცენტი კი დღევანდელ შეხვედრაზე კეთდება დე-ფაქტო აფხაზეთის ეგრეთ წოდებული მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, ასე ვთქვათ, გადმოსასვლელების ჩაკეტვის თაობაზე, რომელმაც ათასობით ადამიანი ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკვე დააზარალა. ეს საკითხი იქნება მთავარი თემა, ასე ვთქვათ, დღევანდელი შეხვედრისა. გარდა ამისა, ქართული მხარე ტრადიციულად დააყენებს განგრძობადი ბორდერიზაციის პროცესის საკითხს, ადამიანთა გატაცების, წამების საკითხებს, იმას, რომ ასეთი ფაქტები უნდა აღიკვეთოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და დღევანდელ შეხვედრაზე დამატებით ინფორმაციას ელეს ქართული მხარე, როგორც ირაკლი კვარაცხელიას საქმეზე, ისე ოთხოზორია ტატუნაშვილი ბაშარულის საქმეებზე. ნახოთ, რა შედეგებით შეიძლება დასრულდეს 52-მერვე რაუნდი, რომელზეც დასაწყისშივე ქართული დელეგაციის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ შექმნილი ვითარებისა და ფონისგან გამომდინარე ვერ იქნებოდა იოლი და რთული. ისინი შეხვედრის დაწყებამდე აანონსებდნენ, რომ წინ ქართულ დელეგაციას საკმაოდ მწვავე დისკუსია ელოდა და ბუნებრივი არის, მიუხედავად იმისა, რომ ჟენევის ფორმატი ასეთი საკითხების განხილვას არ ითვალისწინებს, მაინც გვერდს ვერც ერთი მხარე ვერ აუვლის საუბარს ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის ქართულ-რუსული ურთიერთობები და ის ფონი და ვითარება, რომელიც ამ ეტაპისთვის არის შექმნილი ამ ურთიერთობებში. ნახოთ, როგორი შედეგით დასრულდება 52-მერვე რაუნდი, როგორც უკვე გითხარით, 3 საათზე მეტია დახურულ კარს მიღმა მსჯელობენ მხარეები სხვა საკითხებზე და დაახლოებით 2-3 საათში ჩვენ ველოდებით იმას, რომ რაუნდიც დასრულდება და შემდგომ უკვე გაკეთდება ვრცელი კომენტარები მედიისთვის, მათ შორის, როგორც ვიცით, საკმაოდ ვრცელი კომენტარის გაკეთებას გეგმავს რუსეთის დელეგაციის ხელმძღვანელი ჟენევაში, რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინი. სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა ჟენევიდან. გრიგორი კარასინი აცხადებს, რომ ახლა მთავარი ამოცანა ვითარების დასტაბილურება. მისი თქმით, ოპტიმისტურადაა განწყობილი და იმედი აქვს, რომ შექმნილი ვითარების განხილვა და ემოციური ფონის განმუხტვა კონსტრუქციულ რეჟიმში მოხდება. ქართული მხარის განმარტებით კი მთავარი აქცენტი ენგურის ხიდის გახსნასა და მოსახლეობის პრობლემების მოგვარების აუცილებლობაზე გაკეთდება. ჩვენ მუდამ ოპტიმისტურად ვართ განწყობილები. ვფიქრობ, კოლეგებთან ერთად საქართველოს, აფხაზეთის, სამხრეთ ოსეთის, ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციებიდან კონსტრუქციულად უნდა განვიხილოთ შექმნილი ვითარება. შევხედოთ თუ როგორ შეგვიძლია მისი გამარტივება არსებული ემოციური ფონის გათვალისწინებით. ჩვენ გვესმის, რომ საქართველოში არც ისე მარტივი შიდა პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს. ყალიბდება წინასაარჩევნო გარემო, რომელიც ემოციებითაა სავსე. თუმცა აქ ჩვენ ემოციები არ გვინდა. აქ გვინდა მშვიდად განვიხილოთ ადგილზე არსებული ვითარება.
განვითარება. ის ინციდენტები, რასაც იქ აქვს ადგილი, განვიხილოთ ინციდენტების მართვისა და მათზე რეაგირების ჯგუფის მუშაობა. ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ ჩამოვაყალიბოთ მუშაობა ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც ძალის არ გამოყენება. ერთი სიტყვით, დღის წესრიგი საკმაოდ ვრცელია. როგორც ყოველთვის, თავად ის ფაქტი, რომ ყველა ერთად ვიკრიბებით, იმის გარანტია, რომ კონსტრუქციული საუბარი გამოგვივა. რაც შეეხება გალის ინციდენტების მართვისა და მათზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრებს, იქ პრობლემა იმაშია, რომ საქართველოს მოქალაქესთან, კვარაცხელიასთან დაკავშირებით მომხდარი სამწუხარო ინციდენტის შემდეგ ყველა ელოდება დოკუმენტებს, სამედიცინო ექსპერტიზას, რომელიც ქართულმა მხარემ უნდა მოამზადოს. ამის შემდეგ კი მოხდება ტექნიკური შეხვედრა, სადაც აფხაზურ და ქართულ მხარეს შორის გაიცვლება ინფორმაცია. ამ ეტაპზე ჩემთვის გაურკვეველი მიზეზების გამო ეს პროცესი ყოლმდება. ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს დელეგაცია დღეს ამ თემაზეც გვეტყვის რამეს. გადასასვლელების დაკეტვის ფაქტმა საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო ადგილობრივი მოსახლეობა. ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ზოგადად მოგეხსენებათ ჟენევის მოლაპარაკებებისას მთავარი მიმართულება არის უსაფრთხოების საკითხები და ადგილზე ჰუმანიტარული საკითხები, რომელიც ორ ჯგუფში განიხილება. შესაბამისად, ყველა ის მიმდინარე მწვავე საკითხი იქნება დასმული. გარდა ამისა, დასმული იქნება ის თემები, რომლებიც უკვე სამწუხაროდ ტრადიციულად ვერ გადაიჭრა ჟენევის მოლაპარაკებებისას. ქართულ-რუსული ურთიერთობების მიმდინარე ფონი და დაძაბული ურთიერთობა საკმაოდ მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, ჩვენ გვექნება ასთა გასვლა გამოცვლა ამ საკითხებზე. რა თქმა უნდა, ქართული დელეგაცია ცალსახად დააყენებს თავის პოზიციას, რომ ნებისმიერი მნიშვნელოვანია ვიაროთ დეესკალაციის კუთხით, მნიშვნელოვანია, რომ ისედაც დაძაბული ურთიერთობები ქართულ-რუსულ ურთიერთობებში კიდევ უფრო არ დაიძაბოს. მართლმხარდების მიღმა ასეთი 60 გვერდიანი ანგარიშის სახელწოდება, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაცია ამნესტი ინტერნეშნალმა საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებს წარუდგინა. ანგარიში ბორდერიზაციით გამოწვეულ ადამიანის უფლებათა დარღვევებზეა საუბარი. ამნესტი ინტერნეშნალის წარმომადგენელთა განცხადებით, რუსეთის და საოკუპაციო რეჟიმების მცდელობებმა ბიზგური ბარიერები აღმართონ ადმინისტრაციულ ხაზზე, რომელიც აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონს დანარჩენი საქართველოსგან გამოყოფს, გადაადგილების, თავისუფლების და სხვა ადამიანის უფლებების წვავე დარღვევები გამოიწვია. მაგალითად, სასოფლო თემები ერთმანეთთან მართლმხარდებით არიან განცალკევებული, ოჯახები მოწყვეტილი არიან საარსებო წყაროს და ასობით ადამიანი უკანონო დაკავების რისკის ქვეშაა. ამნესტი ინტერნეშნალის ანგარიში მოიცავს რეკომენდაციებსაც, რომლის მთავარი ადრესატიც რუსეთის ფედერაცია. რეკომენდაციები ეძლევა დე-ფაქტო მთავრობებს, საერთაშორისო თანამეგობრობას და საქართველოს ხელისუფლებასაც. ორგანიზაცია ანგარიშის პრეზენტაციას საქართველოს პარალელურად რუსეთშიც გეგმავს. დაწესებულია შეზღუდვები, რაც ადამიანების თავისუფალი გადაადგილების უფლებას ზღუდავს. შედეგად 1000-მდე ადამიანს ადმინისტრაციული ხაზის მიღმა მცხოვრებმა ოჯახის წევრებთან კავშირი შეეზღუდა. ამ ადამიანებს აკრძალული აქვთ მათი კუთვნილი მიწის დამუშავება, სასაფლაოებზე გასვლა, ასევე იზღუდება რელიგიური უფლებები. ჩვენ ვთხოვთ რუსეთის მთავრობას, ასევე დე-ფაქტო მთავრობების წარმომადგენლებს ეფექტურად გამოიძიონ დაკავებების ფაქტები, ასევე ყველა ის ფაქტი, რაც პრობლემას ქმნის ადმინისტრაციული ხაზის გასწვრივ. ჩვენ ვერ დავივიწყებთ, რომ ათასობით მშვიდობიანი მოქალაქის ძირითადი უფლებები იზღუდება. მათ ეზღუდებათ განათლების, ჯანდაცვის, სერვისებისადმი წვდომა და არ აქვთ ღირსეულად ცხოვრების უფლება. ანგარიში რეალურად ააშკარავებს რუსეთის ფედერაციის ძალების მიერ განხორციელებული ბორდერიზაციის ფაქტიურად გამანადგურებელ შედეგებს ადგილობრივ მოსახლეობაზე და ადამიანის უფლებებზე. ის ეფუძნება ერთწლიან კვლევას და წარმოდგენილი აქ ისტორიები და დოკუმენტირებულია ამბები, რომლებიც მოგვითხრობენ გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვაზე, უკანონო დაკავებებზე, არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე, ადამიანების მიერ საარსებო წყაროების დაკარგვაზე, სახნავ-საციცი მიწების საძოვრების რუსი ჯარისკაცების მიერ, ასე ვთქვათ, წაღებაზე, ასევე საუბარია აქ ოჯახური ცხოვრების უფლების შეზღუდვაზე. ესეთი საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები არის გარკვეულწილად ალბათ ერთ-ერთი ბერკეტი, რომ კიდევ ერთხელ მოხდეს გამეორება იმაზე, რომ ის რაც ხდება ამ ტერიტორიებზე, ეს არის პირველ რიგში პასუხისმგებლობა რუსეთის ფედერაციის და ასევე დე-ფაქტო ხელისუფლებებსაც საერთაშორისო ადამიანის უფლებების სტანდარტებით აქვს ვალდებულება და მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან არაღიარებული ხელისუფლებები, ყველა იმ სუბიექტს, რომელიც გარკვეულ კონტროლს ახორციელებს კონკრეტულ ტერიტორიაზე, აქვს ვალდებულება, რომ დაიცვას ადამიანის უფლებები. საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტული მიმართულება არის კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების მიმართულებით მუშაობა და საბოლოო ამოცანა მოგეხსენებათ ქვეყნის დეოკუპაცია. შესაბამისად ამ მიმართულებით არაერთი ნაბიჯი გვაქვს გადადგმული და მუდმივად მუშაობთ როგორც პარტნიორი ქვეყნების დედაქალაქებში, ასევე
საერთაშორისო ორგანიზაციებში, გაერო, ეუთო, ევროსაბჭო. პარლამენტის შენობასთან 20-21 ივნისის ღონისძიებაში მონაწილე საპოლიციო ძალების შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას ავრცელებს. გაცნობებთ, რომ აღნიშნულ საპოლიციო ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები. სხვადასხვა მედია საშუალებით გავრცელდა დეზინფორმაცია, რომ თითქოს აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ სხვადასხვა სამინისტროებიდან მათი ქვედანაყოფები. ამის ერთ-ერთი დადასტურებაა გავრცელებული ცრუ ინფორმაცია, თითქოს ღონისძიებაში ჩართული იყო იუსტიციის სამინისტროს ეგრეთ წოდებული სპეცრაზმი. გაცნობებთ, რომ საქართველოს მთავრობის განკარგულებით იუსტიციის სამინისტროს სასჯელო აღსრულების სპეციალური დანიშნულების ძალების სამმართველო 2019 წლის 14 თებერვლიდან გაუქმებულია. შესაბამისად, ამ ქვედანაყოფის საპოლიციო ღონისძიებაში მონაწილეობის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს, ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. ანადოლიძის განცხადებით, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთა უმრავლესობამ 20 ივნისს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების კონკურსანტაზეა 50 კაცამდე შეამცირა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი სასამართლოში კვანის არსებობაზე საუბრობს და მიმართავს პარლამენტს თავი შეეკავოს ამ სიის კენჭისყრისგან. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების სიასთან დაკავშირებით კითხვები აქვს სახალხო დამცველსაც. მმართველ გუნდში კი ამბობენ, რომ პროცესი პროცედურის მიხედვით წარიმართება. იუსტიციის საბჭოს უმრავლესობამ სწორედ 20 ივნისს, ანუ გავრილობის ღამეს იხელთა მომენტი და 50 კაცამდე დაავიწროვა კონკურსანტაზია. ამ სიის მიმართ ზუსტად როგორც სახალხო დამცველმა მიანიშნა, არსებობს სერიოზული კითხვის ნიშნები, ხომ არ ადასტურებს და ჩემი აზრით ადასტურებს ეს სია სასამართლოს შიგნით კლანის არსებობას. გავაანალიზეთ პირველი კენჭისყრის შედეგები, ვნახეთ, რომ არსებობს 10 ბიულეტენი, სადაც ძალიან მაღალი ალბათობა ჩანს იმისა, რომ წინასწარ იყვნენ ეს ადამიანები შეთანხმებულები თუ კონკრეტულად რომელი კანდიდატებისთვის მიეცათ ხმა, იმიტომ რომ 127-დან 15-20 კანდიდატი იყო შემოხაზული ზუსტად იდენტური აი ამ ბიულეტენებში. ეს შერჩევის პროცესი არის იმ ეტაპზე, რომ უკვე უნდა დაიწყოს გასაუბრება ინდივიდუალურად კანდიდატებთან. როდესაც გასაუბრება დამთავრდება, წესით გასაუბრება დასრულდება ივლისის თვეში, ამის შემდგომ სია გადმოეგზავნება საქართველოს პარლამენტს. ჩვენ იურიდიულ საკითხთა კომიტეტი შემდგომ შევისწავლით ამ ინფორმაციას, ამ კანდიდატების შესახებ ინფორმაციას და ამის შემდგომ წარმართავთ უკვე ინფორმაციის გაცნობის შემდგომ უკვე საკომიტეტო მოსმენას. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს არჩილ თვალკვაძეს მიმართავენ საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმირების საკითხზე შექმნილ სამუშაო ჯგუფში შემავალი პარტიების რაოდენობა გაზარდოს. როგორც გავრცელებულ მიმართვაში აღნიშნული ცვლილების აუცილებლობა მას შემდეგ დადგა, რაც მართლმა პარტიამ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების პროპორციული წესით ჩატარების მზაობა გამოთქვა. იმის გათვალისწინებით, რომ მართლმა პარტიამ პარლამენტში უკვე დაარეგისტრირა და ფორმალური პრეზენტაციის სახით წარადგინა საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მოიცავს ბუნებრივ ბარიერს და ამით დააფიქსირა საკუთარი მოლოდინი, რომ მომდევნო საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება პროპორციული წესით ბუნებრივი ბარიერის პირობებში, არსებითად იზრდება იმ პარტიათა ჩამონათვალი, რომლებიც უნდა შევიდნენ საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმირების საკითხზე შექმნილ სამუშაო ჯგუფში. შესაბამისად, მივიჩნევთ, რომ აუცილებელია მოხდეს აღნიშნული სამუშაო ჯგუფის მონაწილეთა გაფართოება, რათა უზრუნველყოფილ იქნას ჯგუფის ინკლუზიურობა მომდევნო შეხვედრამდე 8 ივლისამდე. ველით თქვენს გადაწყვეტილებას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით უმოკლეს ვადაში ნათქვამია მიმართვაში, რომელსაც 15 ოპოზიციური პარტია აწერს ხელს. ოპოზიციური პარტიებს უპასუხეს მმართველ გუნდში. ეს ზოგადი განცხადებაა, მე ვფიქრობ, რომ დეტალებია მეტი საჭირო და ყველაფერი განხილული უნდა იქნეს, რასაკვირველია. არ შეიძლება მმართველმა გუნდმა აუგზავნოს რეალურად პოლიტიკურ პარტიას მონაწილეობა მიიღოს პოლიტიკურ პროცესში. ეს ერთი საკითხი და მეორე არის კიდევ პოლიტიკური პარტიები, რომელიც ფაქტიურად არ არსებობენ და ესეც რასაკვირველია განხილვის საგანი უნდა იყოს. მე-7 კლასის სასკოლო სახელმძღვანელოების გრიფირების პროცესი დასრულდა. სახელმძღვანელოები რამდენიმე მიმართულებით შეფასდა. ეროვნულ სასწავლო გეგმასთან შესაბამისობა, შინაარსობრივი, სტრუქტურული და ენობრივი გამართულობა, სამართლებრივი და ეთიკურ ნორმებთან და მდგრადი განვითარების პრინციპებთან შესაბამისობა. ჯამში გრიფი 34 სახელმძღვანელოს მიენიჭა. ახალი სახელმძღვანელოების სასწავლო წლის დაწყებამდე დაიბეჭდება და ყველა საჯარო სკოლაში დარიგდება. განაცხადი გრიფირებაზე შემოიტანა 75-მა ფიზიკურმა და იურიდიულმა პირმა სხვადასხვა საგანში მე-7 კლასისათვის და გრიფი მიენიჭა 34 სახელმძღვანელოს. უახლოს დღეებში სკოლები წარმოადგენენ უკვე თავიანთ არჩევანს და აფიქსირებენ სახელმძღვანელოს მიმართულებით და სამინისტრო ცხადია სკოლების მიერ გაკეთებული არჩევანის
მიხედვით დაიწყებს სახელმძღვანელოების ბეჭდვას, რომ შემდეგი სასწავლო წლისათვის სახელმძღვანელოები მოსწავლეებს ხადია დახვდეთ ადგილზე. საქართველოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მცირე და საშუალო მეწარმეების პოლიტიკის ინდექსში ლიდერია ინფორმაცია საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო ავრცელებს. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის ეგიდით ჩატარებული კვლევის თანახმად მომზადებულ რეიტინგში საქართველოს პირველ პოზიციაზე დასახელდა. ჩვენმა ქვეყანამ 12 ინდიკატორიდან 9 ინდიკატორში საუკეთესო შეფასება მიიღო. ამასთან 2018 წლის რეიტინგთან შედარებით ქვეყნის შეფასება და სარეიტინგო გულოდ 11 ინდიკატორში გაუმჯობესდა. ეკონომიკის სამინისტროს ცნობით აღნიშნული ინფორმაცია გამოცხადდა ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის მიერ ორგანიზებულ სამუშაო შეხვედრაზე, რომელიც პარიზში გაიმართა და მას აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების სამთავრობო დელეგაციები დაესწრნენ. ძალიან სასიხარულოა, რომ ამის აღიარება კიდევ ერთხელ მოხდა საერთაშორისო დონეზე და OECD-მ კიდევ ერთხელ თქვა, რომ საქართველოს არის ლიდერი მცირე ბიზნესისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნის მიმართულებით. ასევე ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს, იმიტომ რომ მათი პროგრამების დახმარებით მათ შორის ხდება მხარდაჭერა მცირე და საშუალო ბიზნესის. ნარჩენებისგან დედაქალაქი ბუნებრივ აირს მიიღებს. შესაბამის დოკუმენტაციაზე მუშაობა სექტემბერში დასრულდება. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის ხტომაზე განაცხადა. ლილოს საყოფაცხოვრებო ნარჩენების პოლიგონის დასრულებულ უჯრედებში ბიოგაზის მოპოვებისთვის პროექტს ბელგიური კომპანია ჯეო კონსულტანტი მოამზადებს. კახი კალაძის თქმით, პროექტი ხელს შეუწყობს ნარჩენების პოლიგონის გამართულ ფუნქციონირებას და დედაქალაქის ეკოლოგიური გარემოს გაჯანსაღებას. მერია მშენებლობისთვის ტენდერს მიმდინარე წლის სექტემბერში გამოაცხადებს. პროექტის დასრულების სავარაუდო თარიღი კი 2021 წელია. არსებული ნაგავსაყრელი ფაქტიურად შევსებულია და იქ არის ძალიან დიდი მასა ამ ნარჩენების. შესაბამისად არის იმის შესაძლებლობა, რომ ამ ნარჩენებიდან ჩვენ მივიღოთ პროდუქტი, ამ შემთხვევაში ბუნებრივ აირზე არის საუბარი, გაზი შეგვიძლია მივიღოთ და ზუსტად ეს პროექტი ითვალისწინებს იმას, რომ ეს ყველაფერი იყოს მოწესრიგებული და დაალაგებული, როგორც განვითარებულ ქვეყნებში არის. ამ პროექტის განხორციელების შედეგად ჩვენ არსებული პოლიგონიდან შევძლებთ, რომ მივიღოთ ნარჩენების აღდგენის შედეგად ბუნებრივი აირი, ხოლო არსებული პოლიგონი მთლიანად იქნება დახურული და ნაგავსაყრელის ახალი უჯრედი მოეწყობა, სადაც ჩვენ ახალ ნაკადებს მივიღეთ ნარჩენებისა, სადაც ვფიქრობთ უკვე, რომ გადამუშავების, სეპარირებული და რეციკლირების თანამედროვე სტანდარტებს დავნერგავთ. იურიდიული განათლება პროფესიული წარმატებისთვის ამ სახელწოდებით გამართა ღონისძიება ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო. ღონისძიებაზე სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებმა სამართლის სტუდენტების საჭირო იმ უნარჩვევებზე ისაუბრეს, რომელიც მათი დასაქმებისა და შემდგომი კარიერული წარმატებისთვისაა აუცილებელი. აღნიშნული ღონისძიება წარმოადგენს პლატფორმას USAID ნევროლოგიის ფარგლებში განხორციელებული პროექტების მიღწევებისა და წარმატებების გაზიარების და სამომავლო თანამშრომლობის შესაძლებლობების განვითარებისთვის. ხუთი წელია, რაც ამერიკის მთავრობა საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებთან თანამშრომლობს. იურიდიული პროფესიონალი კადრის შექმნა ხელს შეუწყობს როგორც მართლმსაჯულების უზენაესობას, ასევე დაბალანსებული და შემოწმებული ინფორმაციის გამტკიცებას. სწორედ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისა და საქართველოს მთავრობის თანამშრომლობის ამოცანა და დღეს ამაყივარდა მაქვს შესაძლებლობა ვიყო დღევანდელ ღონისძიებაზე. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ პრაქტიკული კომპონენტი, ანუ პრაქტიკული სწავლების კომპონენტი იურიდიულ განათლებაში. როგორ უნდა დაუთმოთ კიდევ უფრო მეტი ყურადღება ადამიანის უფლებების სწავლებებს და როგორ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ იურიდიული განათლება შეესაბამებოდეს ბაზრის მოთხოვნებს. ხანძარი იყო ქუთაისში წმინდა ნინოს ქუჩაზე ცეცხლი ორსართულიანი საცხოვრებელი სახლის სხვენში გაჩნდა. მიმდებარე ტერიტორიიდან მათ შორის საქართველოს ბანკის ოფისიდან ხალხის ევაკუაცია მოხდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, ადგილზე მობილიზებული იყო 25 მეხანძრე მაშველი, 8 სახანძრო მანქანა, 1 ავტოგიბე და 2 სამაშველო მანქანა. ან როგორც ჩანს, უკან საცხოვრებელი სახლი არის და იმას უგებია ცეცხლი. ბანკში ვინმე საფრთხე ხوار შეარო? არა. ბანკის თანამშრომლებს არა. ნაციონალური მოძრაობა მხარდამჭერებთან ერთად აქცია პერფორმანს მართავს. ისინი რესპუბლიკის მოედნიდან შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ბიძინეევაშვილის სახლის მიმართულებით ავტომობილებით მსვლელობას გეგმავენ. გზად აქციის მონაწილეები შინაგან საქმეთა მინისტრის სახლთან გაჩერდებიან. მათი მოთხოვნაა გადადგეს გიორგი გახარია.
დღეს არის აქცია პერფორმანსი, სადაც ავტომობილებით, ორი მიმართულებით ვიმოძრავით, ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და ივანიშვილის რეზიდენცია, სადაც ორივე ადგილას დავაფიქსირებთ ჩვენ პოზიციას, რომ გახარია ჯალათი, გახარია აუცილებლად უნდა წავიდეს. უნდა გადადგეს რუსეთუმე გახარია. აუცილებლად უნდა წავიდეს სახში და პასუხი უნდა აგოს იმ ქმედებებზე, რაც მან ჩაიდინა იმ სისხლიან ღამეს. გიორგი გახარიას გადადგომის მოთხოვნით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა მხარდამჭერებთან ერთად საპროტესტო მსვლელობა ავტომობილებით ბათუმშიც მოაწყვეს. ავტოკოლონამ საქართველოს დროშებით მოძრაობა ახალი ბულვარიდან დაიწყო და ქალაქის ქუჩებში გადაინაცვლა. ჩვენი პროტესტი არის ერთ-ერთი სიგნალი იმისა, რომ ეს სისხლის მსმელი თავრობა გახარიასთან ერთად უნდა გადადგეს. რა თქმა უნდა, ამით ჩვენ მშვიდობიან აქციას ვატარებთ იმ აქციას, რომელიც რომ არც კანონს ვარღვევთ ამით, არც არავისი წინააღმდეგი ვართ, თუნდაც ტურისტებისა. ჩვენ მოთხოვნების დაფიქსირებას ვაპირებთ ისე, როგორც გამოვხატავდით ამ დღეების განმავლობაში, მშვიდობიანად და ვითხოვთ ერთადერთს გადადგეს მინისტრი შინაგან საქმეთა ბატონი გიორგი გახარია. 20 ივნისის ღამე ორ ნაწილად იყოფა, ერთი თვალანთებული ახალგაზრდები და მეორე სახელმწიფოს გადატრიალების მსურველი საზოგადოება. ასე აფასებს თბილისის საკრებულოს დეპუტატი შალვა ოგბაიძე 20 ივნისის ღამეს. საკრებულოს დეპუტატმა გამართულ ბრიფინგზე 2011 წლის 26 მაისის ღამე გაიხსენა. მისი თქმით, 20 ივნისის და 26 მაისის შედარება დაუშვებელია, რადგან ოგბაიძის თქმით, 26 მაისს მიხეილ სააკაშვილმა მშვიდობიანი მოქალაქეები დაატერორა და ეს ტერორი დღემდე გრძელდება. ოგბაიძე მიჩნევს, რომ გიორგი გახარია არ უნდა გადადგეს, რადგან სისტემური დანაშაული არ ჩაუდენია. ეს იყო გადატრიალების, სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა და სახელმწიფომ რა თქმა უნდა თავისი ფუნქცია შეასრულა და ეს ასეც უნდა მომხდარიყო. სააკაშვილმა და ამ ორგანიზაციამ, ხო, როგორც დამნაშავე ორგანიზაციამ, პასუხი უნდა აგოს ამ ფაშისტური ორგანიზაციის ჭალებში ბლიცკრიგი, ანუ ელვისებური, რაც ვისი იმედიც მათ ჰქონდათ, ეს ჩავარდა. თბილისის ევროკავშირის დახმარების ინსტრუმენტის და ექსის წარმომადგენლები სტუმრობენ სამუშაოების ფარგლებში ევროპელ ექსპერტებს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების თავმჯდომარეები შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი განსახილველი საკითხი უვიზო მიმოსვლა იყო, კერძოდ ევროკავშირის წარმომადგენლები საქართველოს კანონმდებლობის იმპლემენტაციას გაეცნენ. ასევე განიხილეს დამატებითი საკანონმდებლო ზომების შესაძლო შემოღება. შეხვედრაზე საუბარი არ ყოფილა უვიზო რეჟიმის შეჩერების მექანიზმის გამოყენებაზე. მუდმივად გვაქვს კონსულტაციები ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან, ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ მიდის ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის შესრულება, რა ნაბიჯები უნდა იქნეს გადადგმული იმისთვის, რომ აი ამ თავისუფლებას, ამ თავისუფალი მიმოსვლის რეჟიმს საფრთხე არ შეექმნეს. დღევანდელი შეხვედრაც სწორედ ამ საკითხების განხილვას ეთმობოდა ექსპერტებთან, ჩვენ შევაჯამეთ და განვიხილეთ ის ცვლილებებიც, რომელიც პარლამენტმა რამდენიმე ხნის წინ მიიღო, იმისთვის, რომ ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით რაიმე პრობლემა არ დამდგარიყო ჩვენი ქვეყნის წინ. ჩვენ ექსპერტებთან გქონდა შეხვედრა იმისთვის, რომ მუდმივ დიალოგის პროცესში ვიყოთ, ჩვენი კანონმდებლობის შემდგომი გაუმჯობესების თვალსაზრისით, აქედან გამომდინარე, დღეს ჩვენ არ განგვიხილავს უვიზო მიმოსვლის რეჟიმის შეჩერება არ შეჩერების საკითხი, თუმცა პრევენციულად ჩვენ წინსწრებად ვართ მუდმივ დიალოგში, რომ არანაირი საფრთხე ამ ყველაფერს არ შეექმნას. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო რეგიონებში 2020 წლის ბიუჯეტს განიხილავს. დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე შიდა ქართლის 4-ვე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან შეხვედრა გორში გამართა. ბიუჯეტის დაგეგმვასთან დაკავშირებით გამართულ შეხვედრას მუნიციპალიტეტის პირველი პირები და შიდა ქართლის გუბერნატორი ესწრებოდნენ. საუბარი იყო ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და განისაზღვრა პრიორიტეტები, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტში იქნება ასახული. დღევანდელი შეხვედრის ფარგლებში ჩვენ ვიმსჯელებთ იმ პროექტებზე, რომელიც ხორციელდება ამჟამად შიდა ქართლის რეგიონში და ასევე ვისაუბრებთ 2020 წელს განსახორციელებელ პრიორიტეტულ მიმართულებებზე. სხვადასხვა ტიპის ინფრასტრუქტურული პროექტი იგეგმება ჩვენი ქალაქებისთვის. ჩვენ განვიხილავთ 2020 წლის გეგმებს. ეს ასეთი მიდგომა ჩვენ დავგეგმეთ ჯერ კიდევ 2018 წლის ზაფხულიდან. და რეგიონ, ასე ვთქვათ, ხდება 2020 წლის ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხილვა.
ევროდეპუტატებმა ევროპარლამენტის თავმჯდომარედ იტალიის წარმომადგენელი დევიდ მარიას სასოლე აირჩიეს. სასოლის არჩევა ხმის მიცემის მეორე რაუნდის შედეგად გახდა შესაძლებელი. მას 355 დეპუტატმა მისცა ხმა. დევიდ მარიას სასოლი სოციალისტებისა და დემოკრატების პროგრესული ალიანსის წევრია. მან ევროპარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე ანტონიო ტაიანი შეცვალა. ევროპარლამენტის თავმჯდომარის პოსტზე სასოლის მეტოქეები გერმანიის, ესპანეთის და ჩეხეთის წარმომადგენლები იყვნენ. დღესვე ევროპარლამენტის წევრები 14 ვიცე-პრეზიდენტს აირჩევენ. ევროკავშირის საბჭოში საკვანძო თანამდებობების კანდიდატურებზე შეთანხმდნენ. ამის შესახებ დონალდ ტუსკმა განაცხადა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის განმარტებით მის შემცვლელად ბელგიის პრემიერ-მინისტრი შარლ მიშელი შეარჩიეს. გერმანიის თავდაცვის მინისტრი ურსულა ვან დერ ლეიენი ევროკომისიის ხელმძღვანელის კანდიდატად წარადგინეს. რაც შეეხება საგარეო საქმეთა და უშიშროების პოლიტიკის სფეროში, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პოსტს კანდიდატად ესპანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჟოზეფ ბორელ პენდელსი დაასახელეს. ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელის თანამდებობაზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი კრისტინ ლაგარდი წარადგინეს. დონალდ ტუსკის განცხადებით, თანამდებობების გადანაწილებით ევროკავშირში იდეალური გენდერული ბალანსი დამყარდა. საკვანძო პოზიციებზე 2 ქალი და 2 მამაკაცი შევარჩიეთ. ეს კი იდეალური გენდერული ბალანსია. ამ ფაქტით ძალიან მოხარული ვარ. ყველაფრის შემდეგ ევროპა ქალია. ახლა ევროპარლამენტმა ევროკომისიის პრეზიდენტის თანამდებობაზე ურსულა ფონ დერ ლეიენი უნდა განიხილოს. თუ ამ პოსტზე დანიშნავენ, ის ისტორიაში ევროკომისიის პირველი ქალი პრეზიდენტი იქნება. მარენცის ზღვაში რუსული წყალქვეშა აპარატზე მეზღვაურების გარდაცვალებასთან დაკავშირებული ინფორმაციის ნაწილი სახელმწიფოს საიდუმლოება და არ გასაჯაროვდება. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტის პრეზმდივანმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა. მარენცის ზღვაში წყალქვეშა აპარატზე 14 მეზღვაურის გარდაცვალების შესახებ ცნობილი 2 ივლისს გახდა, თუმცა ინციდენტი 1 ივლისს მოხდა. პესკოვის თქმით, ვლადიმერ პუტინმა მომხდარის შესახებ დაუყოვნებლივ შეიტყო. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, ღრმაწლოვან აპარატზე 14 მეზღვაური ხანძრის შედეგად დაიღუპა. ხანძარი კვლევების შესრულების დროს მოხდა. ცეცხლი ეკიპაჟის წევრებმა ჩააქრეს. თავდაცვის სამინისტროს აპარატის შესახებ დამატებით მონაცემები არ გაუსაჯაროვებია. უწყება აღნიშნავს მხოლოდ, რომ ეს იყო რუსეთის სამხედრო საზღვაო ფლოტის სამეცნიერო კვლევითი აპარატი, რომელიც ბარენცის ზღვაში რუსეთის ტერიტორიულ წყლებში გეგმიურ კვლევებს ატარებდა. ივლისის გამთავრების ფონდმა დარეჯან დედოფლის სასახლის სარეაბილიტაციო-სარესტავრაციო სამუშაოები დაიწყო. სამუშაოებს დედაქალაქის მერი კახაკალიძე ადგილზე გაეცნო. პროექტის განხორციელებისთვის განსაზღვრულია 2 მილიონ ლარამდე და 16 თვე. ის ითვალისწინებს სასახლის ეზოს კეთილმოწყობას, ერეკლემების აბანოს, გალავნის რეაბილიტაციას. პროექტი ასევე გულისხმობს სამონასტრო კომპლექსში არსებული ფერისცვალების ეკლესიის კედლის მხატვრობის საკონსერვაციო სამუშაოებსაც. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს არსებული ტერიტორია იყოს ერთ-ერთი საუკეთესო, იყოს რეაბილიტირებული ძალიან მაღალ დონეზე, ტურისტულად საკმაოდ მიმზიდველი ადგილი არის, ძალიან ბევრი ადამიანი სტუმრობს ამ სასახლის ტერიტორიას და ზოგადად ჩვენი დამოკიდებულება ასეთი სივრცეების მოვლა-პატრონობაზე თქვენ იცით, რამდენად მნიშვნელოვანი არის, არაერთ პროექტს ვახორციელებთ. 4 კომპონენტად იყოფა სამუშაოები, ერთი იქნება თვითონ გალავნის სარესტავრაციო სამუშაოები და ყველაზე დიდი პრობლემა რაც ჰქონდა მიწისქვეშა წყლების მაგისტვის სადრენაჟო სისტემა რო გავაკეთოთ, რომ გალავნის დაზიანება ავიცილოთ თავიდან. ერეკლეს აბანოს სარესტავრაციო სამუშაოები, როგორც კონსტრუქციული, ისევე ვიზუალური ნაწილისთვის, ასევე იქნება თვითონ შიდა ეზოს კეთილმოწყობის ნაწილი, როგორც განათებები და სარწყავის სისტემები და მეოთხე კომპონენტი არის თვითონ ეკლესიაში კონსერვაციის გეგმა ხატების. ბათუმი როგორც ევროპის ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება ევრონიუსის ობიექტივში მოხვდა. გადაცემა ფოკუსმა ბათუმს ვრცელი რეპორტაჟი მიუძღვნა, სადაც საინტერესოდაა გადმოცემული თუ რატომ ბათუმი ტურისტებისთვის მიმზიდველი ტურისტული მიმართულება. რეპორტაჟში ხაზი გასმულია ქალაქსა და ზოგადად რეგიონში ტურიზმის სწრაფად განვითარებაზე, ტურისტულ პროდუქტებზე, ტრადიციებსა და კულტურაზე. მსოფლიოში რეიტინგული ტელეარხის გადამღების ჯგუფი რეგიონს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მოწვევით სტუმრობდა. ბათუმზე მომზადებულ რეპორტაჟში ევრონიუსის მილიონობით მაყურებელი 12 ენაზე ერთი კვირის განმავლობაში გაეცნობა. ჩვენი ქვეყნისა და რეგიონის პოპულარიზაციისათვის ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო მედია საშუალებების მხარდაჭერა, განსაკუთრებით ეხლა, როდესაც ძალიან სჭირდება ჩვენს ქვეყანას მესიჯის მიწოდება პოტენციური ტურისტებისათვის, რომ საქართველოში დასვენება არის უსაფრთხო, საინტერესო, მრავალფეროვანი და მიმზიდველი. ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურ PR და სარეკლამო კამპანიას სამიზნე ქვეყნებში და წელს პირველად აჭარის საიმიჯო ვიდეო რგოლები იტრიალებს ისეთ ტელეარხებზე, როგორც არის National Geographic და Travel Channel, რომელიც უფრო მეტ ცნობადობას მოუტანს ჩვენს რეგიონს და ქვეყანას.
მოამბეის დასრულებისთანავე საქართველოს პირველი არხის ეთერში ბიზნეს პარტნიორი დაიწყება. გადაცემის მთავარი თემების შესახებ პირდაპირ ეთერში ახლა ნიკა მუგბანიანი შემოგვიერთდება. ნიკა, გისმენთ. მარიამ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორში დღეს სახელმწიფო ელექტროსისტემაში დაგეგმილ ცვლილებებზე ვისაუბრებ და გავიგებთ რა ვითარებაა საწარმოში, რომელიც 11 წელია უკვე რეაბილიტაციის რეჟიმშია. ასევე გეტყვით, რამდენი პროცენტით გაიზარდა საქართველოს დერეფანში საკონტეინერო ტვირთუნვა და შევეხებით ინფლაციის მაჩვენებელსაც. გადაცემის მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ ქუთაისში ელექტრომობილების საწარმოს გახსნის შესახებ და გეტყვით, როდის იქნება მზად საექსპორტოდ საქართველოში დამზადებული ელექტრომობილი. რამდენიმე წამში ეთერში ვართ, ასე რომ დარჩით პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობთ ნიკა მოამბე, ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ახლებს თვალე ადამნეთ ერთი ტივი ჯიზე.